დღესდღეობით არავინ აგრძნობს თავს უსაფრთხოდ. ასეაფასებენ მოქალაქეები ქუთაისში მომატებულ კრიმინალს. უმრავლესობის თქმით, ქვეყანაში 90-იანი წლები ბრუნდება. ქუთაისში კერე ყველგან გაზრდილია საერთოდ. რას უკავშირებთ ამას? Რას უკავშირებთ? არანაირი რეგულაციები არ არის, არც დანაშაულზე, არც არაფერზე საერთოდ ამას უკავშირებ. სხვასაც უნდა უკავშირებდე, უპატრონობაა მთელ ქვეყანაში გამეფებული რა. წყალტუბოში რომ მოხდა კიდე ამას წინათ. Ai, არც ერთი არ გამოიძიება, ყოველთაროზე შემოიდება. Არც ერთი. Ანუ წახალისება ხდება? Რა თქმა უნდა, აბა რა. Თანაც დიდ ნაწილად. Აი, მოქალაქეებს უმეტესობა ამბობს, რომ 90-იანებში დავა. კი, ნამდვილად, ვერ შეედავები. Ირგვლივ ისეთი განუკითხაობა არის, როგორც ჩემი სამშობლოს მოქალაქე დაცულად ვერ გრძნობ თავს ვერანაირად. ვაიმე, ყველაფერი იზრდება და ყველაფერი ფუჭდება და ყველა არაფერი არაა კარგი, რაფერ როგორ გითხრა, გაიზარდა. ძალიან გაიზარდა, როგორ გითხრა კი არა გაიზარდა, ტელევიზორში მე რასაც უყურებ, ხო? არაფერი არა მაქვს ცხოვრებაში, მაგრამ მაინც მეშინია. რომ რა არის, იცი, რატო არა გაქონდა, შეიძლება მომკლან. აი მის გულისთვის და გაიზარდა და საერთოდ ცხოვრება ქუთაისში კი საქართველოში არ ხს. რატო იზრდება, იცი, მშიერია ხალხი. შეერია ხალხი, ეს ახალგაზრდებს სიგარეტის ფული არა აქვს, საჭმელი არა აქვს, არაფერი არა აქვს და გინდა თუ არა უნდა გააკეთონ იგი, რასაც აკეთებენ. არა, არ იყო. არ იყო, გინდა სააკაშვილი ყოფილიყო, გინდა შევარნაძე, გინდა იგი, იგი საერთოდ არ იყო. რა, მე ვერ ვატყობ ჯერჯერობით ვერაფერს ძალზე. პრობლემების სული იყო და იქნება. ეს ქვეყანა ასეთი. აშვებულია ქვეყანა. გამოსულია გარეთ კრიმინალი და ფარფაშობს. და რამ გამოიწვია ეს? არ ცხოვრება. აღარ ქურდება სულიყო. ხო და ნუ მაინც ალბათ ეკონომიური სტრუქტურის ზვალია. ხალხს უჭირს და კადრულობენ იმასაც, რაც იკადრენ, თქვა საბჭოს სასაფლაოზე. მოქალაქეები ამბობენ რომ 90-იან წლებში უბრუნდებით. არა, ვერ დაგეთანხმო. 90-იან წლებში ნამდვილად არ უბრუნდებით. ამ ქვეყანაში კიდე სასიკეთო რაღაცებიც დანახვა უნდა უბრალოდ და რა თქმა უნდა კარგად რო არ ვარ დასაგებია, მაგრამ 90-იან წლები არა. სადა მე ვაღაც ვერ გნო სიცმარია, სიმშვიდია. ანუ არ გაგ შვენიერ ცხოვრება მე თუ მგითხა. თქვენ თავს უსაფრთხოდ გრძნობთ ჩვენს ქალაქში? მე კი ვგრძნობ. ყველას მანქანა გარეთ უყენია და იმედი ქონდა თარავინ არ ეკარებოდა და ახლა უკვე საშიში. ადამიანები ამბობენ რომ დავბრუნდით ძველ დროში, თქვენ როგორ შეაფერეთ? კი, კი. შევარნაძის დროს დავბრუნდით. მე მგონი. რა თქმა უნდა, გაიზარდა. აი, რას უკავშირებთ თქვენი აზრით, რატომ გაიზარდა კრიმინალი? პატრონი არ ყავს ნორმალური საქართველოს. ადრე იყო ასე, ასეთი? არ იყო ასე ადრე. სააკაშვილის დროს არ იყო ნამდვილად. კარებს გადავკეტავდით ერთი გასაღებით და შემდეგ რო წავიდა სააკაშვილი, აგრატკები გავაკეთეთ კარებებზე. თვითონ ხალხმაც უნდა იაქტიუროს. და მე მგონია რაღაცა იქნება, მაგრამ ისეთი მთავრობის ხელში ვართ, არაფერი არ გამოვა. ქუთაისში ერთხანში 25 ავტომობილი გაძარცვეს. ქურდობის ფაქტზე დაკავებულია სამი არასრულწლოვანი. გუშინ მიაღამით რამოდენიმე პირმა იარაღის მუქარით ჭავჭავაძის გამზირზე მდებარე აფთიაქი დააყაჩაღა. ასევე გრძელდება საფიჩხის სასაფლაოს ძარცვაც, სადაც ნელ-ნელა ბიუსტები ქრება.